მეგობრებო, სანამ ვიდეოს ამბავს ან მოყოლას დავიწყებთ, რა უნდა ვქნათ, დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოგვიწეროთ და ხალხო, მიასთან ერთად ვარ და ორივე ვიდეოს ვიღებ. მიასთან მე გოგო გამომწერე შვილო. Hi guys, ასალაი. მიამ ალბათ გამასწრო და დღეს მოგიყვებით ჩვენ ისტორიებს და ხო. მოდით. და ამ ვიდეოში მხოლოდ სამწუხაროდ ორი ვიდეო ჩაეტევა, ორი ამბავი ჩაეტევა ისტორია. და ფართ ორს გადავიღებთ. სლეი. ხო, დიდი ალბათობით ფართ ორს გადავიღებთ. კარგი, მოდი, ჯერ დავიწყოთ, სკოლაში რო ვიყავით, ვიღაც ბიჭი რომ მოვიდა და დებილობა რაღაც რო დაგვიძახა, ეგ მოვყვეთ. მაგას მე გოგო, ეგ მესის ფანი იყო, ხო იცი მაინც? აა ხო, გოგო, აღარ მახსოვს, ცოტა აი, არა, იცი, ანუ ეწერა რონალდო და თვითონ მესის ისენი ქონდა, ლურჯი რაღაცეები. ხალხო. ხო, არ ვიცი, შეიძლება თვითონ გააკეთო ფოთლისგან. კაი. ჯერ მოვყვები იმ ვიღაც ბიჭის მესის ან რონალდოს ფანს ვერ გავიგეთ და მერე კიდე არ ვერ მოყვება რაღაც ქაქ რაღაც. ხო, ხალხო, ერთი წამი ამას ველოდები, ამ რაღაც დამპალ. არა, დამპალი არა, მაგრამ ნუ მაინც ნერვებს მიშლს. კაი, let's start, რადგან შეიძლება ვერ ჩავატიოთ ვიდეოში და ვერ დაიწყოს ვიდეო. Let's start. მოკლედ, ჩვენ მოვყვებით იმ ვიღაც ბიჭს. ჩვენთვის, ანუ დერეფანში ვიყავით, გაკვეთებით დავთვალ სკოლაში, გავედით დერეფანში და ის, ანუ ცეკვავდით რაღაც ჩვენ გამოგონებულ ცეკვას და უცებ, ანუ ბარბარეს მერვან და საფეტრაში ვშახო და წამოვყვებიო და მე ვთქო დავრჩები, თქო და please და მეთქი კაი თქო წამოვყვებიო, თქო წავყავი ჩემ დროს. რა თქმა უნდა ყველა, რა თქმა უნდა წავყავი, როგორც ყოველთვის და ანუ ჩვენთვის მივდივართ და ვლაპარაკობთ რა თან გზაში. ხო. ვიღაც ბიჭი მოდის და გვეუბნება ნი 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 დე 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 ხო და მეთქი ბოი აღონდა ეს გულში ვთქვი და მერე მეც ისე დავიჭერე ნი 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 და ხალხო, მერე მასწავლებელს დაუძახა და ისე ნერვები მომეშალა, რომ ხალხო, იცი რა ვქენი? აი იცი რა ვქენით? აი გავედრებით don't ხალხო. ცოტა სკლეროზი მჭირს ხო იცი და არ შემიჭირს. კაი, მოდი გავ ვაიმე, სად გადამაგდო ამ რაღაცა? ხო მეგობრებო. ხო და ანუ ესე ძალიან ნერვები მოგვეშალა და მერე მაგ ბიჭს სულ გაბრაზებული ვიყავ და ვიღაც კაბილი აქვს ჩემო შვილი და მე რაღაც. ხო, ეხლა მოვყვები იმ ისტორიას, რა ქვია იმას? აუ. კაფე. ხო, კაფეზე რო ვიყავით, მოკლედ, მე და მია როგორც ყოველთვის მივდივართ სკოლიდან, რა თქმა უნდა, მოლში. ეს ლურჯ წვენს ყიდულობს და მე კიდე, რა ქვია იმას, ბობალთის. მე ლურჯ წვენს ვყიდულობ ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან ცივია და. გაგრძელე. გაგრძელე. ხო და მერე, იცი რა ვქენით? მოკლედ, მერე, ანუ შეგვხვდა ერთი კაცი რა რიგში, ხო იცი, ჩვეულებრივად რიგში იყო რა. და ანუ გვითხრა რომ უკაცრავად პატარებო, თქვენი მშობლები სად არიან და ჩვენ ვუთხარით, ანუ ჩვენ მარტო გამოდივართ სულ ბუნქში და მერე დაგვიწყო რომ მოდი კანფეტებს ანუ კანფეტებს რა, ანუ მოდი მიგაცილებთ სახლშიო და მეთქი რა მიგაცილებთ სახლში რა. ხო და ანუ ვუთხარი მეთქი, ანუ please რა, გადი და მერე მიამ ხალხო რა ქნა. მერე მიამ ხალხო რა ქნა. ანუ ხო ეჭირა ლურჯი. მაგას მე მეთქი რა ვქნი? ანუ ჩემთვის ვიყავი და მეთქი კაცო, ბუი, ბუი მეთქი და და მერე იცი რა ქენი? მერე ხო შეგიბრუნა. და მერე რო შევბრუნა გავიქცეთ. კაი, ფართოდ იქნება guys.